13 წელი გავიდა. რაც გამოვედი ციხიდან რა, ისინიც უკვე რამდენი წელი და დაუყოვნებლივ შეიტანე ეს განცხადება, მე მახსოვს. რა თქმა უნდა, როგორც კი ჩამოყალიბდა ეს თვითონ ეს დეპარტამენტი, მაშინვე ერთ-ერთი პირველები ვიყავით ჩვენ. ძალიან რთულია ამ თემაზე ესე ხელაღებით თქმა, მაგრამ ჩვენ რა დავაშავეთ? ჩვენ რა დავაშავეთ ხალხმა და ბიზნესმენებმა, მე მარტო ჩემი სახელით წეღან არ ვთქვი. შესაძლებელია მთავრობას გონია, შეიქმნა დეპარტამენტი, ეს დეპარტამენტი ძალიან კარგად არის მოკალათებული, იძიებს რაღაცას, ბიუჯეტიდან ფული გამოყოფილია, ხალხი დასაქმებულია. თავიანთი პროკურორები. ისე ვის პროკურორები არიან, თქვენ ხო არ გონიათ? ხალხი დასაქმებული და ყველაფერი მიდის კარგად. ესე იგი იძიებენ და იძიებენ დაუსრულებლად. როგორ უნდა ყოფილიყო, იცით? თავისივე გაფუჭებული საქმეები უნდა გამოესწორებინათ. თუ არა და დაგიჭერთ, ხო, აი ეს უნდა ეთქვათ. და ყველამ იცოდა რა საქმე და როგორი იყო და რანაირად და თვითონ მიხედავდნენ თვითონ იცოდნენ რა უნდა გაეკეთებინათ.